მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვაქვს 8 იანვარი 2024 წლის და ჩემი კოლაჟიდან უძრავი ქონება საქართველოში წარმოგიდგენთ მორიგ ვიდეოს თბილისის გარეუბანში, საგურამო. ზუსტად ვინც იცით საგურამო ხილსი, შეგიძლიათ დაგუგლოთ ან Facebook-ზე ნახოთ. ზუსტად მაგის უკან კუთხის აშენებული კერძო სახლი შავი კარკასის მდგომარეობაში, ცალკე საკადასტრო კოდით. აი ახლა ვიწყებ გარედან დათვალიერებას, რო თქვენც შეხედოთ. აი ეს მიწა შემოღობილი, ცალკე მდგომი ორსართულიანი სრული კერძო სახლი შიდა კიბით, კიდევ ვიმეორებ, შავი კარკასის მდგომარეობით. ეხლა გაჩვენებთ მორიგ ნაბიჯებით უკვე შიგნიდან. მონაცემებს გეტყვით, 500 კვადრატია თვითონ მიწის ნაკვეთი, სახლი არის 204 კვადრატული მეტრი. ეხლა დაგათვალიერებინებთ შიგნიდან სახლს. ეხლა ვართ შიგნით, პირველ სართულზე. აი შეხედეთ ეს ეზოს შემოსასვლელი. პირდაპირ შემოვდივართ. გააჩნია აი ესეთი პირველ სართულს ვერანდა თავისი. აი ახლა სპეციალურად ესე 360 გრადუსით ვტრიალდები, რო გქონდეთ შთაბეჭდილება გასაყიდ ობიექტზე. აქეთ გვაქვს სველი წერტილი თავისი ფანჯრით, ეს კიბის უჯრედი და აქეთ ცალკე იზოლირებული საძინებელია თავისივე გასასვლელით ეზოში. ეხლა ავდივართ მეორე სართულზე. მყარი კაპიტალური კიბე, გააჩნია ფანჯარა კიბის უჯრედს. კიდევ ვიმეორებ, იყიდება საკმაოდ რეალურ ფასში. გამყიდველი არის რეალური გამყიდველი და არ ელოდება იმ რაღაცა ზღაპრებს. ეს გვაქვს ერთი საძინებელი ფანჯრიანი. აქეთ გვაქვს სველი წერტილი, ანალოგიური. ეს ჩვენ უკვე მეორე სართულზე ვართ. აქეთ გვაქვს კიდევ ერთი საძინებელი. პლუს მესამე საძინებელი კუთხის ვერანდაზე გასვლით. და აქ გვაქვს ეგრეთ წოდებული ინგლისურად რო უძახიან master bedroom, ანუ თავისი საკუთარი სველი წერტილით საძინებელი. აი შეხედეთ, აი ახლა ხოლში დავდგები. ყველგან შევდივართ იზოლირებულად, ყველა ოთახში, სველ წერტილებში და ამ დიდ master bedroom-ში გვაქვს ცალკე სველი წერტილი. მთლიანად არის შენობა შავი კარკასის მდგომარეობაში და გავდივარ ვერანდა აივანზე. ზუსტად აი გენაცვალე. შეხედეთ, ეს არის საგურამო ხილსი, აი ეს უკვე დასრულებული კომპლექსი და ზუსტად მაგის უკანა ვარ ჩვენ. ხედების მხრივ არის იდეალური ვარიანტი. აგერ ეზო და ვერანდა აქეთა მხარეზეც. იდეალური ვარიანტია, დასასრულებელია, თქვენი გემოვნებით გასაკეთებელია რემონტი. მონაცემებს კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ. 500 კვადრატი მიწა, 204 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობა, დასრულებული შენობა ნაგებობა, ჩაბარებული ცალკე საკადასტრო კოდით. დანარჩენი ინფორმაცია ჩემ საკონტაქტო ნომერზე 591 632 671 ლევანი. კარგად ბრძანდებოდეთ.